ახეთის რეგიონში რთველის პროცესი აქტიურად გრძელდება. ღვინის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით, კახეთში უკვე მოსავლის ნახევარზე მეტი 85,000 ტონა ყურძენი გადამუშავებულია. მევენახეების შემოსავლებმა კი 96 მილიონ ლარს მიაღწია რამდენიმე წლიანი სახელმწიფო სუბსიდიის შემდეგ. წელს პირველი წელია, როდესაც გლეხებმა მთავრობისგან ყურძენზე ფულადი დანამატი ვერ მიიღეს. რამდენად დამაკმაყოფილებელია მოსავლის ხარისხი, რამდენად გაამართლა მთავრობის ახალმა პოლიტიკამ და როგორი ვითარებაა საერთაშორისო ბაზრებზე. ამ საკითხებზე ღვინის ინდუსტრიის ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშე და ექსპორტიორი თბილღვინოს დამფუძნებელი ზურა ბარგველაშვილი უნდა შემოგვიერთდეს სასაუბრად. მოგესალმებით ბატონო ზურა, რამდენად ყვაყოფილი ხართ იმ შედეგებით, რაც ამ ეტაპზე გაქვთ ყურძნის ჩაბარების და გადამუშავების თვალსაზრისით? კომპანია თბილღვინოს უნებრივია განჭდა თავის გეგმა რთველთან დაკავშირებით. ჩვენ მივყვებით ამ გეგმას თეთრი ყურძნის მიღება და გადამუშავება კახეთის რეგიონში გუშინ დასრულდა და ალბათ კვირის ბოლოს უკვე დასრულდება საფერავის და წითელი ყურძნის ჯიშების გადამუშავება კახეთის რეგიონში. ჯამში რამდენი ყურძენი ჩაიბარა თქვენმა კომპანიამ კახეთის რეგიონში? ჩვენ დღეს მდგომარეობით დაახლოებით 2500 ტონაზე მეტი გვაქვს გადამუშავებული და კიდევ არის გარკვეული რაოდენობა მისაღები. ასევე აღსანიშნავია, რომ ჩვენ წელს ვიღებთ ჩვენი საკუთარი ვენახებიდან, ეს ძირითადად არის საფერავის ყურძნის ჯიში, საკუთარ მოსავალს და პრინციპში ჩვენ როგორც გლეხებისგან ისე საკუთარი მოსავლის ყურძნის გადამუშავებით ვართ დაკავებული. გასულ წელთან შედარებით წელს რო შევადაროთ გასულ წელს წლევანდელი მონაცემები, წელს რამდენით მეტი ან ნაკლები ყურძენის ჩაბარება მოგიწევთ და ფასების დინამიკაც რომ მიმოვიხილოთ, როგორია ფასები შარშანდელთან შედარებით? ყურძენი წელს თითქმის იგივეს შევიძენთ და გადავამუშავებთ გლეხობისგან, რაც იყო შარშან. ამას ემატება ჩვენი საკუთარი ვენახები. შემიძლია რომ გითხრათ. ფასებს რაც შეეხება, ჩვენ ვიცით რომ რიგ შემთხვევებში საფერავზე ფასი 2 ლარსაც აღწევდა, რაც სალსახად უფრო კარგი ფასია ვიდრე შარშან, თუმცა საერთო ჯამში საშუალო ფასით რომ ვივარაუდოთ, წელს რამდენად უკეთესი ფასი იყო შარშანდელთან შედარებით სხვადასხვა ჯიშის ყურძნებზე კახეთში მაგალითად? თქვენთვის რას ნიშნავს უკეთესი ფასი? ან შარშანდელთან შედარებით რამდენად მეტი იყო? ანუ მაგას გულისხმობ ამ შემთხვევაში გლეხების პოზიციიდან რომ ვიმსჯელოთ, რადგან წელს პირველი არასუბსიდირებული რთველი იყო. ხო, მე წლების განმავლობაში მიწევს იმის, ასე ვთქვათ, არგუმენტაცია, რომ გლეხის წარმატება არ დამოკიდებული ღვინის კომპანიის წარმატებაზე და ზოგადად ინდუსტრია ვერ იქნება წარმატებული თუ ჩვენ ვილაპარაკებთ უკეთესი ფასი, იმიტომ რომ გლეხმა მეტი თანხა უნდა მიიღოს. რეალურად გეთანხმებით, საბაზრო ფასზე ვისაუბროთ, კი ბატონო, როგორი იყო საბაზრო ფასი წელს წლევანდელ რთველზე? თქვენ როგორც თქვით, სუბსიდია წელს საღვინე ყურძენზე მოხსნილია, პრინციპში ეს ადრე თუ გვიან უნდა მომხდარიყო და მოთხოვნა მიწოდების, ანუ საბაზრო პრინციპებით რეგულირდება. ფასები წელს მაღალი არის, რაც ზოგადად ინდუსტრიისთვის კარგი არ არის, იმიტომ რომ ღვინის გაყიდვები სტატისტიკურად გაზრდილი არის დაბალფასიანი ღვინოების სეგმენტში, შესაბამისად ყურძნის ფასის გაზრდა ყველაზე მეტად უარყოფითად მოქმედებს დაბალფასიან ღვინის წარმოებაზე. შესაბამისად ალბათობა იმისა, რომ დაბალფასიანი ღვინოები გაძვირდება, არის მაღალი. და რატო არის მოთხოვნა ძირითადად დაბალფასიან ღვინოებზე? ანუ ეს ჩვენი საექსპორტო ბაზრებიდან გამომდინარეა თუ უბრალოდ გლობალური მოთხოვნა უფრო დაბალფასიან ღვინოზეა და თქვათ მაღალხარისხიან ღვინოს აყიდულობენ? ანუ საქართველოს ქართული ღვინის კონკურენტული უპირატესობა ამ შემთხვევაში დაბალი ფასია თუ მისი ხარისხი? ყველა კომპანია საქართველოში ღვინოს აწარმოებს, თავად იღებს გადაწყვეტილებას თუ რა ხარისხის და რა საფასო კატეგორიის ღვინო აწარმოებს. შესაბამისად არიან კომპანიები, რომლებსაც აქვთ საშუალება რომ ძვირიანი ღვინო აწარმოონ თავიანთი ცოდნით და უნარჩვევებიდან გამომდინარე. არიან კომპანიები, რომლებიც დაუშვათ შედარებით უფრო დაბალფასიან ღვინოს აწარმოებენ. ეს კომპანიის გადასაწყვეტი. ბაზრის მოთხოვნა სხვადასხვაგვარია, ასე ვთქვათ, ეს ბაზარზეა დამოკიდებული. უბრალოდ ყველაზე დიდი ზრდა ქართულ ღვინოს სტატისტიკურად აქვს რუსეთში და ჩინეთში. ეს არის ორი ბაზარი, რომელიც პრინციპში ძირითადად დაახლოებით 2/3, ასე ვთქვათ, მთელი გაყიდული ღვინისა ითხოვს
არაძვირიან ღვინოს და საკმაოდ მკაცრ სატენდერო პირობებს, ასე ვთქვათ, სთავაზობს ქართულ ღვინის წარმოებლებს და გარკვეულწილად ჩვენი კომპანიები გარკვეულ დათმობებზე იძულებული არიან, რომ წავიდნენ, რათა გარკვეული მოცულობები შეინარჩუნონ და შესაძლებლობის ფარგლებში გაზარდონ. შესაბამისად, ვინაიდან მოთხოვნა და გაყიდვა არის ძირითადად უფრო შედარებით დაბალფასიანი, ეს არ ნიშნავს, რომ არის დაბალხარისხიანი ყველა შემთხვევაში შეიძლება იყოს ხარისხიანი და შესაბამისად შედარებით დაბალი ფასი იმ კატეგორიისთვის. აი მე ვცდილობ რომ თქვა, რომ დაბალფასიანი ღვინოებისთვის ყურძნის ფასის ზრდა არ იქნება დადებითი მოვლენა. ანუ წლევანდელი ფასით თუ ვიმსჯელებთ, რომელიც შარშანდელთან შედარებით ასე თუ ისე მეტი იყო ყურძენზე, გამოდის, რომ წელს დაბალფასიან ღვინოებზე არის რისკი, რომ ფასი გაიზარდოს. სწორად გავიგე თქვენი პროგნოზი. დიახ. კარგით. ახლა მინდა გკითხოთ უშუალოდ თქვენ ღვინის ვენახზე, თქვენ აღნიშნეთ, რომ გაქვთ საკუთარი ვენახები, რომლიდანაც წელს პირველად მიიღეთ მოსავალი. რადგან თავადაც ხართ ყურძნის წარმოებელი, გვაინტერესებს რა ჯდება საქართველოში ყურძნის მოყვანა, ანუ საბაზრო ფასი რეალური რა შეიძლება იყოს ყველაზე ადეკვატური საქართველოში მოყვანილ ყურძენზე კახეთის რეგიონში. ნუ ამაზე წლებია მიდის მსჯელობა, მიდის საუბარი, ანუ ამის ასე ვთქვათ ერთი ფასის დაფიქსირება პრაქტიკულად არ არის სწორი, იმიტომ რომ ჩვენ შემთხვევაში ჩვენ გავაშენეთ ყურძენი წვეთოვანი ირიგაციის სისტემით, ჩვენ ასე ვთქვათ ჩვენი ყურძნის მოვლისთვის ხმარობთ მხოლოდ გერმანული წარმოების სასუქს, რაც რა თქმა უნდა უფრო მაღალ ასე ვთქვათ დანახარჯებს და შედარებით მაღალ თვითღირებულებას იწვევს. ანუ ეს დამოკიდებული არის თუ რა მიზანი აქვს, გლეხი იქნება თუ კომპანია იქნება დასახული თუ რა კატეგორიის ყურძენი უნდა მიიღოს მის მიერ გაშენებული და მოვლილი ვენახისგან. ან წლევანდელი ფასით მე როგორც მივხვდით, თქვენ მიგაჩნიათ, რომ იყო საბაზროზე მაღალი, თუ ეს იყო საბაზრო ფასი და უბრალოდ მაღალი, მაგრამ თქვენ მიგაჩნიათ, რომ არ იყო კარგი, რომ იყო მაღალი. საბაზროზე მაღალი და დაბალი ფასი არ არსებობს, არსებობს საბაზრო ფასი. უბრალოდ წელს საბაზრო ფასი არის ის, რაც არის, ეს გამოწვეული არის, ნუ იმ მიზეზებით, რომელიც მე აგიხსენე. დიახ, მაინტერესებს ასევე გკითხოთ, თქვენც აღნიშნეთ და არიან სხვა მწარმოებლებიც, რომლებიც ასევე აშენებენ საკუთარ ვენახს. ტენდენცია მიდის იქითკენ, რომ საბოლოოდ გლეხებს ალბათ მოუწევთ გაერთიანდნენ გარკვეულ გაერთიანებებში, იმიტომ რომ მათი კონკურენტუნარიანობა ალბათ შემცირდება ბაზარზე. თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს პროცესი როგორ განვითარდება საქართველოში? ეს პროცესი არის საკმაოდ ჯანსაღი და პირიქით დაგვიანებულიც, ამიტომაც არის, რომ ჩვენ ღვინის კომპანიები ხშირ შემთხვევაში იძულებული ვართ, როცა მოთხოვნა ანუ გაყიდვები იზრდება ღვინის და მოთხოვნა ყურძენზე იზრდება, გლეხი პრაქტიკულად უკარნახობს თავის პირობებს და ეს გამოწვეულია იმით, რომ იქნება გარკვეული დეფიციტი. ანუ რაც უფრო მეტი ვენახი გაშენდება გლეხების მხრივ თუ ღვინის წარმოებელი კომპანიების მხრივ, ეს გაძლევს კონკურენციას და როგორც ყველამ კარგად ვიცით, კონკურენციის შედეგად ვიღებთ საუკეთესო ხარისხს, საუკეთესო ფასად. ანუ ეს მოვლენა არის ძალიან დადებითი და ძალიან კარგი. ბატონო ზურაბ, ასევე მინდა გკითხოთ საექსპორტო ბაზრებზე, ჩინეთი ძალიან იკრებს ძალებს ამ თვალსაზრისით. მაინტერესებს წელს ჩინეთი იქნება ერთ-ერთი წამყვანი ბაზარი თქვენი აზრით, ისევ თუ რუსეთი კვლავ გაუწევს კონკურენციას ამ თვალსაზრისით, შესაძლოა თუ არა, რომ ჩინეთმა გადააჭარბოს ესეთ სივრცესაც. გეთანხმებით, ჩინეთი საკმაოდ დინამიურად ვითარდება. თუმცა ძირითადი მოთხოვნა არის არაძვირიან, ეგრეთ წოდებულ დაბალფასიან ღვინოებზე. იგივე ხდება რუსეთში, რამდენად ჩინეთი გაასწრებს რუსეთს ან ყოფილ საბჭოთა კავშირის ტერიტორიას, მე ამჟამად ვერ გეტყვით, ამის პროგნოზი შეუძლებელია. თუმცა ჩვენ შეგვიძლია რომ დავუკვირდეთ სტატისტიკას და ერთად ნახოთ. თუმცა რუსეთი არის დღესდღეობით ნომერ პირველი ბაზარი და ჩინეთი ხან მესამე ადგილზე არის, ხან მეორე ადგილზე არის. ანუ არ არის გამორიცხული პირველზეც გადმოინაცვლოს. არ არის გამორიცხული. ასევე ბოლო კითხვას დაგისვამთ, ბოლო სტატისტიკური მონაცემებით ყაზახეთში ქართული ღვინის ექსპორტი არის შემცირებული 25%-ით დაახლოებით. რა შეიძლება იყოს ამის განმაპირობებელი ფაქტორი, ხომ არ გაქვთ თქვენი პოზიცია? ნუ ყაზახეთის შემთხვევაში ეს ვარდნა ნამდვილად ვარდნა ნამდვილად არის ფაქტია.
გარკვეულწილად ეს არის იმის დამსახურება, რომ ჩინელი იმპორტიორები თავის დროზე, ასე ვთქვათ, პირდაპირ შესყიდვებს საქართველოსთან არ ახდენდნენ და არსებობს მოსაზრება, რომ ყაზახეთის და ჩინეთის საზღვარზე რამოდენიმე წლის წინ შეიქმნა ეგრეთ წოდებული თავისუფალი ეკონომიკური ზონა და შესაბამისად ლეგალურად ყაზახ იმპორტიორ კომპანიებს, ვინც ქართული ღვინის იმპორტით იყო დაკავებული, გარკვეული რაოდენობის და არც ისე მცირე რაოდენობის გაყიდვა ახდენდნენ აი თავისუფალი ეკონომიკური ზონის მეშვეობით და ეს ღვინო მიდიოდა ჩინეთში. შესაბამისად, რაც უფრო მეტად გაიზარდა მოთხოვნა ქართულ ღვინოზე ჩინეთში, ჩინელმა იმპორტიორებმა უკვე ამ თავისუფალი ეკონომიკური ზონის გარეშე უკვე პირდაპირ საქართველოსთან დაიწყეს ღვინის ექსპორტი. თუმცა ჩვენ უნდა ავიღოთ სტატისტიკურად ჩინეთის და ყაზახეთის ექსპორტი ერთად აღებული და თუკი ამ სტატისტიკას შევხედავთ, ზოგადად ჩინეთი და ყაზახეთი ჯამში გაზრდილი, ანუ ქართული მეღვინეობისთვის ეს სტატისტიკა არის დადებითი. კარგით, იმედი მაქვს სტატისტიკა დადებითად გაგრძელდება მიმდინარე წელს ზრდის მიმართულებით ექსპორტის. დიდი მადლობა საინტერესო საუბრისთვის. ზურაბ მარგველაშვილი, თბილღვინოს დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი. ახლა მაგდას დავუთმობ ისევ პირდაპირ ეთერს. დიდი მადლობა ანა, სიამოვნებით უსმინე ამ საინტერესო დისკუსიას. ბიზნესის სიახლეები გაგვაცნო ანა ცხოვრებოვამ.